სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის სამძიმარი გია გიორგი ჭუბაბრიას გარდაცვალების გამო. გუშინ 24 ნოემბერს საქართველო გამოეთხოვა ცნობილ რეჟისორს, სცენარისტსა და ოპერატორს, ნიჭიერ კინოდოკუმენტალისტსა და შესანიშნავ პიროვნებას, ბატონ გია გიორგი ჭუბაბრიას. მან არაერთი ნამუშევარი მიუძღვნა საქართველოს სხვადასხვა კუთხეს, საქართველოსთან დაკავშირებულ საზღვარგარეთის ცხოვრებას, ასევე საეკლესიო შინაარსის შემცველ თემატიკას. 4 წლის წინ მას ვაჟი, კახა, წარმატებული ქირურგი გარდაეცვალა, მაგრამ ავადმყოფობის გამო ეს მას ვერ გაუმხილეს. ახლა შეხვდებიან ერთმანეთს, აღვავლენთ ლოცვებს გია გიორგის, მისი მეუღლის ქალბატონ ლეილას და შვილის, ბატონი კახა კახაბერის უკვდავ სულთათვის, რათა უფალმან სავანესა მართალთასა დააწესოს იგინი, ხოლო მათი ოჯახის წევრებს, ახლობლებსა და გულშემატკივართ მომადლოს ლოცვის ძალა. ილია მეორე სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი, 25 ნოემბერი, 2025 წელი.